Leva. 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 Rara, Twitter. Rara, Twitter. Ქალებს გავა ყველაფერი. არაფერი არ არის. შეშინებული გემუშავება. Kaya, Kaya Leva, Kaya, Shenia, Ochak Leva, Ochak, Ochak, Shenia. Ara period, I agree, Arak and Warak and Twisted, Arak and how the cigarette. I which Harak, Fatara Sakashits are more. I agree, Kaya. Kaya. Atar aitie. Aigre, ochak, ochak, ochak. Kaya. Ochak. Ochak levan. Aigre kaudis. Tatsknardi, tatsknardi. Shenia. Aigre, ochak. Ori tsuti gavida levan, ori tsuti. Aigre, daushi, kaya. Aici ja vidím, co taky je dauši, věru a vůz lepšek. Aja. Aegre, aegre, co nára, ta ale já nakonec. Aegre, co ta ru aici jo, ta tauši čeky zlý a dátka. Tauši jak tauši spali. Jídak s kým zátě, si jídak aegre, oča, kaja. Aegre. Kysaj se vchýlat, kysaj se vchýlat, leva, kysaj se vchýlat. Ara periara, leva. Ara periara, leva. Ara periara, kamutu lebi. Amutzi, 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 kocha, kaya. Ara periara, leva. Ara periara, gauzen. Aga kene beneta o ara risis. Sami tzuti gauida, leva. Sam tzut nahe uari. Aya, kai bici kah? Aye kere, aya, aye kere. Aye kere, Shenia Levan, Shenia. Ada izabo. Aye kere, ocha. Ocha, tahu si cabo? Aye kere, ocha, aya, aya.
ერთი წუთი დარჩა ლევან, ერთი წუთი. აი ეგრე, აია. კარგია ლევან, კარგია, აი ეგრე. აი ეგრე, კარგია, კარგია, ლევან, აი ეგრე, ოჩა, აი ეგრე, მოტყუებით გაუკეთე და გაზდის ყველაფერი, თავი თავისუფალია. ნახევარი წუთამდე დარჩა სადღაც ლევან, ნახევარ 53-მდე. კარგია, ოჩა, ლევან, შენია, აი, ყველანაირად. კარგია, აი ეგრე დაუშვი, სადღაც ალბათ 10-20-მდე დარჩა. ნახევარ წუთამდე, აი ეგრე. ოჩა აი ეგრე. აი ეგრე, შე, აი ეგრე ოჩა, კარგია. ოჩა ლევა. ცოტა ხანში მორჩება ხა რაუნდი სადღაც. რამდენიმე წამში. აი ეგრე ყავდეს დაუშვი. დაუშვი არააყენო, არააყენო აი ეგრე. არააყენო. აი ეგრე შენია. 10 წამი დარჩა ლევა. ათი წამი. კარგია. ოჩა. ფარტხალებს, არაყე მაგის ფარტხალს, არაყე, არაყე მაგის ფარტხალს. უაზროდ ფარტხალებს, შეშინებული ფარტხალებს. შენ არაუშავს. არაუშავს ლევან, არაუშავს. არაუშავს. არაუშავს ლევან. არაფერი არა. ლევან აიგრე, აიყავი ეგრე, არაფერი არა. თუ ამოუძრები მე ითვასებ. ლევან არაფერი არა, აი ეგრე ამენაირად. ხილა, ხილა, ხილა. ხილა ლევა. არაფერი არა ლევა, არაფერი არ არის, აი რამენაირად. არაფერი არა. კიდათ ლევან. კერა ამოუტრია. ოპა. ვა, ფხილად ლევა. ფხილად, გადაატრია ლევა, ვაფშე გადა. მაგის. ელო დავიდე, ელო. ოპა, აია. კარგია, აი ეგრე. აი ეგრე ლევან, აღარ ამოუშვა ეგ. ცოტა წაარტყი, ცოტა დაისვენე კიდევაც, ვიც დაღლილი ვარ. ორი ორ წუთ ნახე, ორ სამ წუთამდე გავიდა უკვე. სამ წუთამდე. აი ეგრე, კარგია. ჩაქუნა. ჩაქუჩები. აი ეგრე, კარგია, გავოვიდა სუფთა იმენ. დაადებინდა. ვერ გიტყავს, დაღლილია მაგარი. სამწუთს გადასცა ლევა, სამწუთს. სამწუთზე მეტი გავიდა, 3 წუთი და 10 წამი. აი ეგრე ზემოდან დააყარე, დააყარე გაუშვი. გაუშვი ზემოდან. აი ეგრე, აბა აბა, ე არა, არ გინდა, არ გინდა ეგეც. აი ეგრე ყავდეს, აი ეგრე და დაუშვი რა. არ გინდა, არა, ზედმეტი ისინი. აი ეგრე ყავდეს რა. აი ეგრე ყავდეს ლევა.
აეგრე ოჩა დააყარე თუ ის არის გამოუწია და პირა ფეხი გაზდის თავში ხუთ ისინი დახმები აეგრე კარგია ხანტანში ხანთავში აეგრე ოჩა კარგია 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 ლევან აეგრე აეგრე კარგია კარგია აეგრე ჩაჭი მასკენი არ გადაგიყვანოს თხილად არ გადაგაგდოს ერთი წუთი დარჩა ლევან ერთი წუთი დარჩა არააყენო ვაფ შეგიძლია არააყენო აეგრე ვერადგება ეგ ვერადგება აეგრე აეგრე ლევა კარგია შედია და იმასკენი ჩაქუჩი თუ შეძლებ ხელი გამოაცალე არაფერი არ არის 20 წამი დარჩა ლევან 20 წამი 10 წამი არაყვე ფართხალში ფართხალებს ოპა, კარგია, შენია, გაუვიდა. კარგია, თავს ნუწევ დაბლა, აეგრე. მუხლი შეგიძლია, მუხლი. კარგი და გადასვლა. არაფერი არა. არაფერი არა ეგ. არაფერი არა. ოპა. ლევან, არაფერი არ არის. Έλα, Λέβα. Λέβα, άμα ούτζουερι. Χέλη άμα ούτταν. Χίλατ, χέλζε. Σένια. Κάργια. Άεγαρι. Χίλατ. Τα άρεζε μου τα του γαούσε. Μόμ, χίλατ. Άργα ούσε, άεγα. Πάτα να χέλης, ξέγγιζε για σαφ. Σου τίνα ούτσι τσάμι γαούιτα, Λέβα. Хилат. Хилат, хелзе. Хелзе, хилат. Аегре, дауш, аегре. Шау, вар. Аегре, лева. ორი წუთი გავიდა ლევან, ორი წუთი. ამოუწია შეგიძლია ჩაჩაკუჩო, ჩაჩაკუჩოს თუ შეძლო. აეგრე. კარგია. აეგრე ლევან, კარგია. აეგრე, კარგია. ოჩა გაზდის ყველაფერი. არა მოგიძვრეს, ყავდეს ეგრე თუ შეძლებ. ორ წუთ ნახევარი გავიდა ლევან, ორ წუთ ნახევარი. აეგრე ყავდეს, არ გაუშვა არსა. აეგრე ყავდეს. ამოუწია თავი, შეგიძლია თავი ღიავს. ხელზე აქვს ისისა. თუ შეძლებ, არაფერი არ არის, კარგია. ნება. აეგრე ლევან, კარგია, აეგრე, კარგია. შეკარი საფკილად გაკე არაფერია აეგრე კარგია აეგრე ოჩა 3 წუთი გავიდა ლევან ხილად არააყენო ვაფშე არააყენო აეგრე ყავდეს აეგრე ყავდეს აი აზია აიქსი არაუშის ლევან აეგრე ვიყევი ხილად აეგრე კარგია გავიდა აეგრე ლევან აეგრე ლევან კარგია.
აიგრე ლევა, იქნებ გადააგდორო მე, მაგრამ იყოს. წუთი და 20 წამი დარჩა, წუთი და 20 წამი. აიგრე. არაფერი არა ეგ. არაფერი არ არის ეგ. შენც მაგარა შეგიძლია ლო ეს გაკსაკნა. უხლი აიგრე. ოჩა. აიგრე, კარგია. ერთი წუთი დარჩა ლევან, ერთი წუთი. ლევან, აიგრე, ყავდეს, არაფერი არა ეგ რა გაწובה, გახარდ პროსტა. შენს პატარა შეგიძლია ის გააუკეთ. კარგია. 20 წა 30 წამი დარჩა. ოცდაათი წამი. ატარა შატაკა გააკეთე, ატაკა გააკეთე. ათი წამი დარჩა ლევა სადღაც 15 წამი, 15 წამი. ათი წამი ლევა დააყარე, დაუში, დაუში, აეგრე. აეგრე გაუში, ბოლო წამებია. მიდი, მიდი, მიდი აეგრე, დაუში, ხელის დაუში, ბოლო ისა და აეგრე, კარგია. კარგია, აია ლევა. კარგია, აეგრე. Al termine del terzo round, vince l'incontro per decisione non unanime, split decision, con i punteggi di 28-29, 28-20, 28-29. L'angolo rosso!